ის თვითმფრინავი, რომელზეც ერთი ამბავი ჰქონდა თათეხელი თუ პრეზიდენტი რატო დაფრინავს ოფიციალურ ვიზიტებზე. შემდეგ მთავრობამ გადაიბარა და თვითონ პრემიერ-მინისტრი დაჯდა ამაზე, მაგრამ პატარა დეტალი, მე ამაზე პრეტენზია არ მაქვს იფრინონ. ამ თვითმფრინავს ჰქონდა სახელი ჰქონდა და დიდი წარწერა სოხუმი. აი ეს, აი ქერი ჩემი ვიზიტებიდან ფოტო. აგერ დიდი ასოებით აწერია სოხუმი. როგორც კი პრემიერ-მინისტრი ჩაჯდა აქ, სიტყვა სოხუმი გაქრა. ეს არის ოფიციალური ბორტი. ამ ეს არის სახელმწიფო სიმბოლიკა. და სახელმწიფო სიმბოლიკას აქ დიდი დატვირთვა, როცა ხვდებიან იქ, იღებენ, აჩვენებენ ტელევიზიებში. ამის დაწერას ჰქონდა სიმბოლიკა და ამის გაქრობასაც, რა თქმა უნდა, აქ სიმბოლიკა. და არ ამგონია, რომ ეს იყოს საუბედუროდ შემთხვევითობა. და მე ვფიქრობ, დასაფიქრებელია, როცა ვცდილობენ ყველაფრის წაშლას, მაგრამ ასეთი რაღაცების კეთებას აქვს პოლიტიკური დატვირთვა და რა თქმა უნდა, ეს დატვირთვა არ ამგონია, რომ იყოს დადებითი. სახელმწიფო სიმბოლოებს აქვს მნიშვნელობა. მიუხედავად იმისა, ვის რა უნდა ფიქრობდეს წინამორბედებზე ან სხვა მთავრობებზე.